მოგესალმებით მეგობრებო, ჩემი სახელი არის ვახო და დღეს მე ვთამაშობ CS:GO-ს ჩემს მეგობართან ერთად, გიგასთან ერთად, Arms Race, ვინაც არ იცით, ეს ერთი. გამარჯობათ. აქ ბოტებიც შეგხვდებიან, აქ ჩემიანია, მაგრამ ეგ არაფერი. ხო ტერორი ხარ? რა თქმა უნდა. ბოტი მოვკალი, აი მაგარია ASE, ჩავხდით აქ. კაცი კი არ გამოვა ეხლა. აუ, ამ სისხლეს არა უშავს. წავიდა. ხო, აქ კაცი აღარ მოდის და რავი. იმედი არ გალაკავს წან. აა შე არასწორ. სად არიან? აგერ არის. მაგრა არ მევასება უგონი. ბოტი. ეი, აფკა. დავაი, აი ეს. არა, არ მომკლათ. ეხლა, აი გვერდიდან, აი ეს ნაგლები ესენი. ნაგლო, ნაგლო, რეიფს ვაკეთებ. ოპა. ამაზო და გოხდა ქალო. ოპა. აუ, რა გიჟი ვარ პროსტა. ო, პირველზე ვარ. ოპა, ესე. არა. აუ, ჩემიანს რა უქნეს აქ? ბიჭო, ჩემიანს ხელივი დააკარა. ჰო, კაი, გავიღადავე, ჰო. აი. არ დამოფრინდა. ამათმა ღადაობა არ იციან ბიჭო. აი, მოვედი. აუ. არ შენ რო ცოტა ლამერი ვარ. ის ვაფშე ლამერია. მოდი აქ შენ. მე ვარ ნუბ ხალხმა. აუ, რა დანით მინდოდა. ნუბ. ეგრე. აი. აი, ხო შენ. ეგა. აია. აი ეს დაუნდობ. არც მაცადეს რა უნდა მეთქვა, მაგრამ აი ესეთი აა დაუნდობელი ვარ. რა ვარ ასეთი დაუნდობელი. დავაი ისე ვიდა. ოპა, არა, არ, არა და თავში რამდენი გავარტყი. ე, დაგინახე. აა. იანო. გეურუ. იმას გონია რომ აქ დამემალება. ნახე, კაი რა, იმენა გულში დამასვა. ე, ურჯულო. არასწორ. ბიჭო, ვერ მოვკალი ტიპი. ორი აბონე რატომ მივაყარე? ორი აბოიმა დავახარ ჯერ მე მოკლავ. არ მოკვდა. ნახე რა, ვაფშე მოღამზე არა ვარ ეხლა. კაი, ღადაობ? რა? რეები ვქენი ჩემი. ო, ძლივს. ჯერ კიდე მაკათზე ვარ მე. ოპა, ოპა, აუ, რამდენი არიან აქ? ავი და მამა მარჩენალი. აი, ო. ბიჭო, ყველა მასწრებს. ნუბი ხარ რა, გასაკვირი. ბიჭო, ლიდერი მოვკალი და მაინც არ გადამიყვანა იარაღზე, ოპა. მოვიდა, მოვიდა, გიჟი, აი ეგრე, გადავედი. მოვიდა. დით აქ, აი უნდა მიგაყაროთ ეგრე. იმე. ამათ რას უზაო? არა, არა, გავიხუმრე, გავიხუმრე, ხო, არ მithქვია მე. არა, მეგონია არ მithქვა. ნამდვილად მე ვთქვი, არ შეგეშალათ. მოდი აქ. ნამუსო. აა, აბა ვის უნდა ჩემი დანით აჩხვა? ვერ მოგართვით. აუ, რითი ვარ ეხლა? 2 საათი ამ იარაღზე ვიქნები. რითი? აი, ერთი კაცი მოვკალი, აი. აუ, ვერ მოვკალი კაცი. წავიდა. აი ეგრე. დავაი. დავაი. აუ, დანი დამჭერხა და კიდე ამაზე დამაბრუნა. არასწორ. ვაიმე გვერდიდან. ავეპეთი ჩემი ავეპეზე არიან უკვე. მეც მინდა ავეპე. და მერე ნახონ ამათმა რაც მოელით. აუ, ჩემიანმა ეგრევე გაადენა, ოპა. აი ესეთი ნუბი არ უნდა იყო. ნამდვილად არ უნდა იყო ესეთი ნუბი. და ო, კედელში. აქ იყო. კაი რა? გვენ ვარაო. ნერვები მეთხრება მოკლედ. არა, რა დანიკლავდი და ბიჭო, აი ესე რა ძლივს რაიმე. აა, ხელი. ოპა. ხელი. აღჩენ. Yes. Yes, გადავედი. დავაი ახლა. აუ, აუგზე ვარ და კაცი ვერ ვუკალი. აი იმ რაღაცა ფარჩა, ვაი არა ვიცი ვუკალი. აუ, ერთი მოვკალე და მერე დამატეს. მოიცა ახლა მე მესვრიან? აუ, ვაიმე. ეს უნამუსო. როგორ გამიბედა? ნანა ნანა ნანა. ეგრე. ო ფო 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 ფო. აიმე. აიმე. გიგა. ო. რა შვები ბიჭო, ბოლოს წინა ადგილზე ვარ. და აჰა, ავეპე ჩემი ავეპე. აი ახლა მოდი. ავსაფრე. ვაიმე, ვაიმე! რა გიყვეს? დანით ამჩეხეს. რა გიყვეს ვახო, რა გიყვეს? სირცხვილი, სირცხვილი. ვანანებ მე ამას. ნახე კიდე მომკლეს. მოდით ბიჭო. აი ეგრე. if აუ ტიპი ჩამოვარდა ფანჯრიდან და ისეთი გადახდა. აუ. აუ მეთქი კიდევ დანით ამჩეხეს და სო. ეხლა უკვე ვსო. მე დანით ვეღარ ამჩეხავენ. აა ჩემი ავეპე დავიბრუნე. ოპა! აუ კაი რა ნერვოზ რა. რა გინდა ბიჭო? არა მინდა ჩემი კაცი მოკალე. შენი კაცი რა? აჰა. მოკლედ დავბრუნდებით. მოკლედ დავბრუნდით, შეიცვალა, მაგრამ იგივეა და ეხლა მე მენტებში შევედი. გიგა მენტებში. გიგა დარჩა ტერორებში, ჩახმება ტერორებში. და ნახავთ თუ როგორ გავასხმევინებ მე გიგას ტვინს და ნახეთ. ყოჩა! აუ მაგარი ვარ ძმაო. სად ხარ მითხარი ამოვალ მოჰკლა. ო კაი. არ დამად ფანჯარას ვესროდი პროსტა. აი ეგეთი გამართლება უნდა გაიგე. უი! აო! რაო ნერვოზ. და აი ესე რომ ჩავარდები ეგრევე. აუ. ო, რაო ნერვოზ. დანით მინდოდა და იმენა. რაო ნერვოზ. გამოვა არა. ო, ვიღაც ტვინი გავასხმევინე. ეგრევე კლასურად. ეგ შევარდეთ ეგრევე. ტექნიკურად და აი ეგ და აუ და ეს უნდა მოკლან მერე რა. ამ ბოტმა. ბოტები არიან რა ვქნა, აი ეს პრობოტები არიან მე შენ ის არ გეგონოს. აუ ეს იმენა, როცა ვტენიდი მაშინ შემომივარდა. სად შემოგივარდა ბიჭო? ლოგინში. უნამუსო ეგა. როგორ გაგიბედა ჰა? აუ არ ვიცი მეგო. აუ რამდენი ხანია ამ იარაღზე ვარ და კი არ ვაკვირდები. ეი ბიჭო ეს აღარ. ჰე პირველ ადგილზე ვარ, ჰე რა მაგარია. ე. ეგრე. ო ეგრე. ე შე არასწორო როგორ ეს საი. აა. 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 მოდით ბიჭო. ოჰ რა გიქენით იმენა. სად გიდიხარ? ზევიდან ტვინი გაგასხმევინეთ. უნდა მოჰკლა. ჰე ბოტი მოვკალე ეგრევე. განადგურო. სადა ხარ? სადა ახ შენი ეს მინდა. ოპა, გადავედი. აი ეგრე. კალაშნიკოვ. წავიდა. აჰა! აუ, რა გიქენით, ფუ ლოლ. პროსტა მუღამზე არა ვარ რა, თორე შენ იცი რას გიზავდი? აი ეხა დაგერხა. აუ, ეხლა ისეთი იარაღი ვარ, ისეთი იარაღით ვარ, რომ დამერხავა. Max 7-ი? აა, Max 7-ი, აბა. მაინც არ. აუ, მომკლეს. აი ესეთი იარაღი ვარ. ისეთი იარაღით ვარ, რომლითაც თამაში შეუძლებელია პროსტა. აი შენ რომ მოკლავ ეხლა მაგით ვარ. Max 7-ია ეგ მერე. ხო, მერე, აბა მე რა გითხარი, კი ითქო, ხო გითხარი. დავაი. ჰუ ჰუ. ეი, აქა ეს მომსო. Yes! აუ, ესეთ დებილობა. მიდი დავაი, აი თავში უნდა გირტყათ ეხლა ეს. მანქანიდან ჩემი ელი დაადგა. ჰე. აპ. აუ, იცოდა რა. გამოსაცვლელში შევარდი ეგრე. მია. წავიდა. აი ეგრე. ო, ე, უკნიდან. ჰა, მე გესროდი. ესროდი. მაგრამ შენი არმა ტვინი გამასხმეინა. აი ეგ შევარდეთ. ჩავიკუნძხოთ. კაი რა, აუ ჩემი კაი. ნახე, ნახე. ე ვას? მანდ რატო დგახარ, როგორ შეიძლება? აუ ამ იარაღს გავცე პროსტა. და აი მეტი არ მინდა რა. აუ კაი რა მაცადეთ რა, რომ მოუკლა კაცი თორე რა. ნუ ეხლა რა. ისე ვიგზი ხარ? კი, მე. გეტყობა ბრატან. ტვინი გაგასხმეინე. არ თავში არა, მაგრამ ისეთი იარაღი გირტყი რომ. აი, ამას არა, ცუდ წოდებ. რა არ ნუბი. მადე, ბიჭო, მადე. ობა, დავინახე, დავინახე. დაგინახე, დაგინახე, ეს ვინაა დებილი ეს? ვაი, ესე. ჰა, უმიზნოდ მოკალე. უმიზნოდ გესროდით ბიჭო ერთი კაცი. მაგას უმიზნოდ, იცი რა კარგად ხმარობ? კაი ერთი. სადა ხარ ე? დავაი, რა შენი საქმეა? აბა თუ გამოიცნობ, აუ თავი ავარტყი. ო, პული მიადგა. პულიმიოტი მაქვს. აუ რა, რა ოკეი. ვახ შენი რამდენი ხარ? რა იყო ნერვოზ, რა გიქენი? კაი ბიჭო, შვიდი კაცი მესროდით ეხლა. ეგ მაინც აღიარე. ოპა. აი ეხლა რო დამერხა, ვიცი 100%-ით. არა. ამ იარაღი ეხლა ძმაო, გლოკით თუ თქვენ მოგკალით, მე ვყოფილვარ რაც ვყოფილვარ რა. აი მეც გესროდი ეხლა რომ მოგკლეს. ოპა! და ლიფათში ხარ. ოპა! რეებივს გიშვრებით ბიჭო? მე რა, მე რას მიშვებ? ვათახსირებ შენიანებს. ჩემიანებს ბაზარი არა, მე ვერაფერს ვერ მიშვებ. კაი, კაი. აა, დამდამ. ეს გათახსირებული ნახე. ნერვოზ, მოდი. ვა, შენ მომკალი საღო? რა გიქენი, რა გიქენი? რა გინდა მერე ჩემიანმა კი მომკლა და. ოპა. ბრძოლა არა. აქ მთელი დღე ადიდია. ახ. ოპა, აუ ეხლა დამერხა. USB-თ ხარ? არა. აბა? შედებილ USB-ს 9 წელია გადავცდი. 9 წელიაო და მოკლედ წავიდა. აუ გლოკი. ნე ნე. აა, აქ გამოვკალი. ოპა! მაინც გადავხვედი. კი და აუ, აუ, მიდი, მიდი. ოპა, აბა რა. აბა რა. მოკლედ ჩვენ ისევ დავბრუნდებით. მოკლედ აჰა, სხვა რაღაც ჩაირთო. არ ამ მაპის გარწყმაში არ ვარ. მე კი. პროსტა ვიცი რომ ესე რომ გადავალ ეგრევე იმათ ბაზაზე ვარ. ახლა მე ისეთ ადგილას დავდგები. ამ მაპში შეიძლება დავიკარგო კიდევაც. ნახე, ორი ჰედშოტი გავაკეთე ისეთ ადგილას ვდგავ. ვა ვა ვა, საღო, არ გილოცავ. შეგივარდით, აუ ბაზაზე შეუვარდი რა მაგარი ვარ. ნუ და გაგასმაინეს ხო? აუ, დანას უსმევდი და ვერ მოვკალე. აი ეგრე ერთი კაცი. იარაღით. რა პონტია ეხლა ეგ, აჰა? აუ, ვერ გიგდათ რა პონტია. დავაი, აი იქ დავინახე. ნუ აი იქ ჩავხტები ეგრევე აქა. დავაი აქ ნელა. კიდე ვიცი რომ აქ ესაა. კიდე ვიცი რომ ეხლა დანით მინდოდა ჩახტომა, მაგრამ არ გამომივიდა. აა, ბაზაზე შევარდი და. შენ ხო ჩვენსკენ ხარ, ჯო. აუ, ნახე პროსტა. აუ, იარაღი შეიცვალა და ვეღარ მოვკალე კიდევ ერთი. ვა, ამ მაპის გარწყმაში არ ვარ. აუ, ბიზონი ფუ. ბიზონი. აკაზე ვარ. მე ბიზონზე ჯერ. <laughs> ბიზონს რა ნიხარ? ეხ, ცოტა ხნის წინ გავცდი. არა შენი რა. ბიზონი იარაღია? ვაიმე ჩემი. ნაღა ვერ მოვკალე კიდევ. თავი დანით უფრო მალე თუ არ მოკვდეს ვიდრე ბიზონი. რითი? დანით. კაი ერთი დანა ერთი ჩაარტყი ზურგი და. ო და ბიზონი მთელი აბო იმა უნდა დაახარჯო ერთ კაცს. აუ კი ნაღა ვერ მომკლა ერთმა იმენა. უნდა დამეცინა მერე. დავაი. აუ. აუ ერთი კაცი. კი. კლაშაზე ვარ რამდენი ხანია. მოდი. როგორ შეიძლება, არ შეიძლება მას. ოპა, ოხ, ჩემი რა გამივარდა. აუ, ეხლა უყურე. ორი წელი ვეღარ გადავალ მე. Oh my gosh. ბიჭო, გადავედი. მაგრამ უარესი მაქვს ეხლა. მოკვდი! აუ! რა ქნა ეხლა რა? გადავხვდით აქ. ელა. ფეხი მოვიტეხე. აუ, ტვინი გამასხმევინეს. აჰა, ფეხი. აუ, ბაზაზე შემოვარდა, მე კიდევ დანით გავრბოდი, მეთქი, აი. მიდი. მოვკალი და მომკლი. ო შენი. აი, ჩემნაირი დონდობელე უნდა იყო CS:GO-ში. კაი, აი ეს. აბა შედიხარ, შვილო. გამინა. გამოდით შუქზე. ქვევით ვარ მე. სადა? შეს აწპ-ზე ვარ, აწპ, ავპ. კაი. აი ეხლა სო. ეს თავპირში. სო აი ეხლა დაეხათ რა. გამოვიდა მოკვდა. ა მალე ბიჭო. მოგეთხარე. აი ესე. შენ. ვახ ჩემი რა დამადის. ეს დებილია ჩემი ამიტომ. ტვინი გამასხმევენ ეს. ეს ნახე, ეს ნახე. არა. ვახ ჩემი მომკლა. მაგრამ ესეც მოკლეს. და წავიდა, ჩუმად მივიპარებით. ისე რომ არავინ არ შეგვამჩნიოს. მაგრამ შეგვამჩნიეს. დავუმიზნოთ. Nice shot ხო რა, მე მითხრა, რო იცოდეთ. თუ გაიგეთ. გიგა. ხო. ხმა მოიღე, ურჯულო. მამა იღე, ფანადო. აა ხატაობა არ გამოგდის, აღარ გაიხდაო. გთხოვ. ვიდეოში მაინც. აიმე, ამათ უყურე, ამას უყურე, ამას უყურე, ამას უყურე. მოვკალი. აი, უკნიდან. აუ, კი ვერ მიხვდა რომ დანით მოვეკალე რა დებილია. არა, მე კი მადლობას უხდი რომ დანით არ მომკლა, მაგრამ რავი, დებილია და იყოს. ურჯულო, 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 ურჯულო. არა, მე არ მომიკლავს. პირველზე ვარ, მაგარია. ძალიან მაგარია. ეგ ჩვენში თორე. არა, არც ჩვენში არა ეხლა. მოდი, მოდი აქ შენი. Wait go. ბიჭო, კი არ მაცდიან მოკლედ. ოპა, დანით ძმაო. დანით, აუ რა მაგარი ვარ რა. აუ ეგრე ძლივს. ალა ნახე რა გიჟი ვარ. ახე. წადი, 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 ისევ აქ, ისევ აქ. აუ, ტექ 9 მაქვს. ამას აქ რა უნდა? შენ აქ ვინ გითხრა მოდიო. სად იყო? შენ აქ ეს სად გამოდის? სად ხართ? რავი მე. ბატონო გიგა, სად ბრძანდებით? ვა, დაჟე ბატონო? თუ შეიძლება გვითხარით. მე ბაზასთან ვარ, მარჯვნივ. ოუ, რა გამივარდა? კაი, მართლა კი არ გამივარდა. იმენა მე გავბრტყელი. დაუმიზნე, 2 საათი უმიზნებდი და მერე ვესროლე. ოუ! აუ! ეს არა. არა, დანით ვჩეხავდი. აუ, ეხლა ყველაზე ძნელია. აბა. დანაზე ვარ. ვიცი. ეხლა რომ მოუკლავსო? მოიგებ. აუ, რა მაგარია, ჩემი იმედზე უნდა იყოთ. რა, რა მიხარია მოიცა ავიდე ლეველებზე ცოტა. აუ, რა ნაკლი ხარ. მერე ვიღაცა გადავა და არ გირჩევია ვიღაცის გადასვლას. Oh my god. მოკლედ, მეგობრებო, თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი აუცილებლად და რავი, თუ რეკლამები ამოყარა, დააკლიკეთ და ისევ გამოდით რამდენიმე წამში. მოკლედ მომავალ ვიდეომდე.